სახლებში. Regionul სკოლების სპეციალური მასწავლებლებისთვის სასავლოტური ჩატარდა. Მიზანი ინკლუზიური განათლების სპეციალისტების ცოდნის და პროფესიული უნარების გაუმჯობესება. Სხვადასხვა რეგიონების საჯარო სკოლებში დასაქმებულმა სპეციალისტებმა პროექტში შერჩეულ ინკლუზიური განათლების მასწავლებლებთან პრაქტიკული კურსი გაიარეს. Ozdatskhra specialuri mastavlebeli sakartvelos svadasva regionidan chamobzanda tbilisi da gadis praktikul metsadineobebs 10 inkluzivur skolashi chven vitsnobit zalyan mishnelovan siakhlebs praktikul gakotilebs rogor tsarmartut shemdeg regionis zugat saganmatlebo sajero skolebshi aghnishnuli protsesi stumnebs irtadat vatsnobt chveni mushaobis strategiebs ratkmanda vatsnobt dokumentatsias rogor khteba shekhasavis gaketa ბავშვთან მის დამსახურება ინდივიდუალური გეგმის დაწერა, თვითონ აქტიურობის შერჩევა, ამ ყველაფრის მონიტორინგი და ვასწრებთ უშუალოდ პროცესს, გაკვეთილის პროცესს.